როგორი იყო ეს წინარე ქრისტიანული? წინარე ქრისტიანული გახლავთ საბიელთა კულტურა. საბიზმა ნიშნავს მზის კულტის მსახურებას. ანუ მზე, მჟა, ბჟა, მჟარა, ყველა ენაზე ნიშნავს მზეს, ანუ მნათობს. რომ ჩვენი პირველი კულტები, წარმართული კულტები სწორედ იქედან მოდის. არ შეიძლება ეს არ გაიხსენოს, რადგან ენა შეინარჩუნეს საბედნიეროდ, ენა არ დაკარგულა. ამიტომ ჩვენ აუცილებლად აღსდგებით ახალ მომავალში, როგორც წარსდგებით სამოლოს წინაშე, როგორც ერთიანი რასა, კავკასიური რასა. ძალიან მომცემია თქვენი საუბრის მოსმენა და ბოლოს მიმართოთ კავკასიელებს, ქართველებს, რას ეტყვით მათ? მე მინდა ჩემს სისხლსა და ხორცს, ჩემს უახლოეს ადამიანებს, კავკასიელებს მიმართო ძმებო, დებო, კავკასიის შვილებო, თარგამოსიანებო. ჩვენ ერთი წინაპარი გვყავდა, ჩვენ ერთ ენაზე ვსაუბრობდით, ჩვენ ერთ ღმერთებს ვემსახურებოდით. ჩვენი სალოცავი, ჩვენი საფიცარი კავკასიის მიწაწყალია, მისი ლაჟვარდის ეცა არის. ჩვენ დავშვებით ერთმანეთს, ჩვენ შემოვივლეთ ცალკე ღობეები და უამრავი უბედურება გადავიტანეთ, უამრავი სისხლი დავთხიეთ. მას შემდეგ ახლა კი დროა მოუშალოთ ეს ხელოვნური ჯებირები, გავერთიანდეთ. ჩვენ ერთმანეთს ხმა უნდა მივაწვდინოთ, ჩვენ საერთო წარსული გვაერთიანებს. ამიტომ მისი დაიწყება ყოვლად შეუძლებელი არის. ჩვენ ძმები ვართ და განსაკუთრებით მინდა მიმართო კავკასიელ დედებს, რადგანაც დედა არის შვილის მშობელი, ვაჟკაცის გამაკეთილშობილებელი. ამიტომ კავკასიელო დედებო, ლამაზად შვილის გამზრდელი დედა მიცნია ღმერთათაო, როცა ამბობს დედი ვაჟებშველა, მოდი მივბაძოთ, თუ ღმერთ ქალობა არა, კაი ქალობა მანაც გამოვიჩინოთ. მადლი ვქნათ, ქვაზე დავდოთ, გავიაროთ და ჩვენ შვილებს წინდავდება სიყვარული, ერთობა, მეგობრობა, ურთიერთპატივის ცემა. ერთიანობა ჩაუმერგოთ ჩვენ შვილებს და ხანდელი დღე ბედნიერი იქნება. აი ეს მინდოდა თქვენთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ზაირა მობრძანებით და საინტერესო და იმედის მომცემი საუბრისთვის. ჩვენ კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობა.